ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. რა პრობლემები აწუხებს სოფელ მუსხში გლეხებს? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭე მოსახლეობა გამოკითხა. სარწყავი არხი არის გასაწმენდი, იმყოფება ისეთ მდგომარეობაში, რომ დაბინძურებულია, სულ ჩადის შიგნით რაც არის სოფლის ნარჩენები, ნაგავი. რა ვიცი, ყველაფერი შიკრია, ამას უნდა გასუფთავება, თანხების გამოყოფა უნდა, რომ ვიღაცამ შეასრულოს ეს სამუშაოები. სარწყავი არხი ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს სოფელში, იმიტომ რომ მოდის დანაგვიანებული წყალი, თურმე ნაგავი არის, იმიტომ რომ არ არსებობს სისტემა ნაგვის გატანის, ყველა ნაგავს ყრიან სარწყავ წყალში. სოფლის ბოლოში არხი, რომელიც მდებარეობს და სარგებლო ამ არხის მორწყვას, ეს არხი შემოდგომაზე იკეტება. სადაც ამ მთელ პერიოდში შემოდგომიდან გაზაფხულამდე ჩაედინება ნიაღვარი, ყველა ნაგავი და ყველაფერი, რის გამოც გაზაფხულზე გაწმენდა სჭირდება ამ არხსა და გაწმენდა პრობლემა ხდება, გვიანდება არხის გაწმენდა და მოსახლეობას როცა წყალი გჭირდება სარწყავად, არამედ გვიან გამოედინება არხზე. სარწყავი არხი არ აქვს წესრიგში, დაბინძურებული წყალი მოდის, ნაგვის გადასაყრელი ადგილი არ აქვს და ნაგავსაც ვერსად ვერ ვყრი. სარწყავი არხები ძალიან დაბინძურებული არის. ჩვენ მე სოფლის ბოლოში ვცხოვრობ და წესიერი სუფთა წყალი არ მოდის, რომ მოსავალი მოიყვანო, ან კიტრში შეუშვა, ან სათხას შეუშვა, იქიდან მჟავე პამიდორი ჩაყრილი თუ რა ჩაყრილი, შემოდის ნაგავიანი წყალი და სუფთა წყალი არ აქვს, რომ სუფთა წყალს მოვწყოთ.